27 ნოემბერსო მარჯანიშვილის თეატრის წინ ზურა ყიფშიძის სახელობის ვარსკვლავი გაიხსნება. ეს ნამდვილად ვიცით, გვიხარია ვულოცავ ზურაბს და მოდით ახლა ვნახოთ სიუჟეტი, როგორ ემზადება ბატონი ზურა და მთელი მარჯანიშვილის თეატრი ამ დღისთვის. Მოგესალმებით. Რა? Არა. Კითხე რამე, თორე გაუგიზნე. მიცნობს მან იცის რომ მე არ ვიждდები ამ ვარსკვლავობიტუნობაზე და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ ჩემ უფროს ძმებს აქვს ეს გაკეთებული, ბატონ რამას, ბატონ კახის, ნუ თუ გადაწყვიტეს შენი ასე ვთქვათ ასეთი დაფასება, ძალიან დიდი დაფასება, რასაც აბსოლუტურად გულით ღელავ და ვიღებ კი არა, მადლობის მეტი რამე თქვის, მაგრამ აი უნდა მოხდეს სპექტაკლის შემდეგ, როგორც გააკეთა ბატონმა რამაზმა, როგორც გააკეთა ბატონმა კახილმა, იმიტომ რომ მსახიობის სცენაზეა და თუ არ არის სცენაზე, მაშინ სხვა არის, მაშინ ფილარმონიაში შეიძლება აკაკი წერეთელი თიჯდე და შენი ფილმები გადიოდეს, სანერვიულოა, შეიძლება ზედმეტათაც, მაგრამ ძალიან სასიამოვნო, რა თქმა უნდა. სიმადლობელი ვარ დათო ოფიციალურის, რომელმაც ნუ არ ვიცი, ეს არის ყველას მინდა უსურო ესეთი კაცი გვერდზე, ჭირშიც, ხინშიც, როგორც დათოა, როგორც თემურჩხეიძე, როგორც ქეთიდოლიძე, აი როცა რაღაც გაგიჭირდება, უცოდ მიხვდები იქ ვინ არის ის. ხო და აი მაგას მიხვდებით თუ გაიცნობ. სიმბოლურია, რომ 27 ნოემბერს ვარსკვლავი იხსნება მარჯანიშვილის თეატრის წინ, იმიტომ რომ ზურა გაიზარდა, ამ კედლებში გაიზარდა. ისეთი ბუმბერაზი მსახიობების გვერდით, როგორც იყო სოფი კოჭიაურელი, ელენე ყიფშიძე, ქალბატონი ლენა მისი დედა, ზურა კულისებში გაიზარდა და ყოველ სპექტაკლზე დედასთან ერთად იდგა და უყურებდა იმ ადამიანებს, რომელი ადამიანებიც გარემოცვაში მესევით, იმიტომ რომ მათ სული აქტრიალებს. 27 ნოემბერს ეს ძალიან დიდი პატივია, რომ მარჯანიშვილის თეატრის წინ იხსნება მართლა უდიდესი მსახიობი ზურა ყიფშიძის ვარსკვლავი და მე მას ულოცავ, ულოცავ მის ოჯახს, მის მეგობრებს, იმიტომ რომ ეს მან დაიმსახურა. აბა მითხარი, ვის გიყარვართ ყველაზე მეტად? ამის მიხედვით მე გადავწყვეტ, ვის რა ვარგუნო. ამერიკელებს ხო უყვართ ყველაფრის დადგენა, რა როგორ რა ხდება, თურმე მსახიობს ნუ განსაკუთრებით პრემიერის წინ აქ წინა საინფარქტე მდგომარეობა და რა შველისო ამასო, რატო არ ემართებაო ინფარქტიო? ტაში როცა ესმის, აი ეს ტაში დამიჯერეთ, ყველაზე დიდი დაფასებაა მსახიობისთვის. ამაზე ემოციური და ამაზე დადებითი ემოცია არ არსებობს მსახიობისთვის. რატომ დახვადი? ხო გამაგდე! ხო გაგაგდე! ხო და მიდივარ! დადე დახმასული არ დაგინახო! ხო დასაცილო არა? შენი ხმა ახლა წურში მიწვი! რომელი ხმა? ასია საჭირო! ჩახსო! მერე! სცენაზე ისე არ მომხდარა, რომ რაღაც პამიდორები ესროლათ და კვერცხები და რაცაც ვერ ვიტყოდი ყველა ფილმზე, რომელშიც ვარ, იმიტომ რომ უეტესობა არ მომწონს. აი თეატრში შეიძლება ბერს ვიღებ ხე ჩემ თავზე, მაგრამ გეუბნებით ისეთი არაფერი არ მომხდარა. მოხდა ის, რომ მიხალ ვანჩი წავიდა
ამ ქვეყნიდან და დავრჩი მე და ყველანი მარტოები და გავიდა დიდი დრო და თემურ ჩხეიძემ ნაესე გამომაცოცხლა. ჯერ მიშა გომიაშვილი გააცოცხლა, მარადი ქმარი დაუდგა და მერე სტრინბერგის მამა გააკეთა და მე თამამე და ნინო ბურდული ვთამაშობდით ამ სპექტაკლს. და ამას მოყვა ის ლეგენდარული არტხელოვნება, რომელზეც აი სამი კაცი ვთამაშობდით და სიამოვნებით გავხსნიდი სამ ვარსკვლავს. მიშა გომიაშვილის, ჩემი და ალიკო მახარებლიშვილის. თუ საერთოდ ეგეთი რამე შეიძლება. აი ჩავარდნა მე რომ ამბობენ რომ ჩავგვივარდა სპექტაკლი და მე თავი როგორ არ მოიკალი თქოს როგორ არ გაიქეცით სამ ტყეში ასე ძალიან ძნელია ეს ძალიან ყველანაირი ჩავარდნა ძნელია მაგრამ თეატრში განსაკუთრებით იმიტომ რომ აქტია ცოცხალი კონტაქტი ცოცხალი ყველაფერი ცოცხალია გიხსნით აი ეს დრამატიზაცია ზრას ფიქრობთ აი მსახიობის პროფესიაში. შრომის მოყვარების გარდა რა თვისებები არის ყველაზე მნიშვნელოვანი? აი მე ჯერეს ერთი უნდა მოუვარო თავს თურმე. მე ჩემ შეცდომებზე გეუბნებით ახლა. უნდა იყოს ჯანმრთელი, აბსოლუტურად, ფიზიკურად, ფსიქიურად, ფსიქოლოგიურად. უნდა ძალიან ბევრი იკითხო და იმეცადინო და ნახო ბევრი წაი უნდა განათლებული კაცი იყო რომ მერე მისცე შენ თავს უფლება რომ იქადაგო ან რაღაც ის პრობლემა აზრა და ამაში ჩართო მაყურებელი და ასე შემდეგ ეს ესე ადვილი არ არის ხო გეუბნებით ახლა მე ჯანდაბა 70 წლისა ვარ და მე ვიძახი ახალგაზრდებზე რომლებმაც უნდა ყველაფერი მოიკლონ თუ უნდათ რაღაცის გაკეთება ძალიან ბევრი რამ უნდა მოიკლონ. აი თქვენ ეს თავისუფლება რაშია? დრო არ არის თავისუფალია. თავისუფლება საერთოდ რა არის კაცმა არის ის? დამოკიდებულება ხო არის? აი მაგალითად დამოუკიდებლობა რას ნიშნავს? კარგი დამოკიდებულება რაც უფრო მეტ მინმესთან გექნება კარგი დამოკიდებულება, მით უფრო მეტი შანსი გაქვს იყო დამოუკიდებელი. მე ესე მგონია. ძალიან დიდი მადლობა. რა ზანეთ, პირიქით დიდი მადლობა.